ყველაფრის დაწყება არის ძალიან რთული თავიდან, რომ რაღაც გადაწყვიტო, შემდგომ განახორციელო, მაგრამ თუ კი სურვილი გაქვს და გადადგა მერთნაბიც, მე უკვე მარტივი ხდება ყველაფრის გაკეთება. მე ვარ ნათია ბიქაძე, ყავს ორი შვილი, მეუღლე. დაახლოებით 4-5 წელია, რაც დავიწყეთ ხეების დარგვა. რამდენიმე ხე დავრგეთ, უბრალოდ იმიტომ, რომ ჰქონდა მიწა და გვინდოდა, რომ ის გამოგვეყენებინა. და შემდგომ ისე მოგვეწონა ეს პროცესი, ჩვენს ოჯახს, ჩემს მეუღლეს, ბებიებს, ბავშვებს, რომ გადავწყვიტეთ, გაგვეშენებინა ესეთი ხეხილის ბაღი, დაგვეთესა ბოსტნეული. შემდგომ ამ პროცესში მივხვდით ერთ რამეს, რომ აქედან მოწეული პროდუქტით კვებავდით საკუთარ ოჯახს. ასაკის მადებასთან ერთად მივხვდი, რომ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ჯანსაღი პროდუქტით კვება. შესაბამისად პრიორიტეტები შემეცვალა და მთლიანად გადმოვერთე შემდგომ უკვე ბაღის მოვლაზე. თუ არ გიყვარს ამის კეთება და თუ ავშვივით არ მოუარე ხეს, სიყვარულით არ დარგე, რთულია ესე ბუნებასთან ურთიერთობა. ყოველდღიურად სჭირდება მოვლა, გასუფთავება, მიწის გაფხვიერება, რა თქმა უნდა წყალი და შესაბამისად მერე იძლევა კარგ პროდუქტს. თან რა მომენტია, იცი, ანუ მიწას რომ გააფხვიერებ, რაღაცნაირად პიტნა მერე თავისით ამოდის, როდესაც რაღაც მოკრებ. თანდათან მერე ერთვები ამ პროცესში და უფრო სასიამოვნო ხდება და მიწაც უფრო მეტად შემოდის შენთან კონტაქტში და უფრო მეტ და მეტ მოსავალს გაძლევს. ბოსტნეული მწვანილები, სანელებლებიც უნდა იყოს ნატურალური, არ შეიცავდეს სასუქებს. ეხლა დღეს ძალიან ბევრი სასაუბარია იმაზე, რომ სანელებლები შეიცავს ტყვია, სხვადასხვა დანამატები აქვს, რაც ძალიან მცუდია ჯანმრთელობისთვის, სასიცოცხლო მნიშვნელოვანია, რომ იყოს ის ჯანსაღი პროდუქტი. შესაბამისად ვცდილობთ, რომ აქვე მოვიყვანოთ რეჰანი, ყვითელი ყვავილი, პიტნა, აბსოლუტურად ყველაფერი, რაც კი შეიძლება, რომ ჩვენ გავაკეთოთ, მიწიდან ამოვიდეს სასუქების გარეშე და ამით გამოკვებოთ ოჯახი. ეს არის კარალიოკის ხე, რომელმაც გადაწყვიტა რატომღაც, რომ ადრე დამწიფებულიყო, სექტემბრის ბოლოს დამოუკრიფეთ. ცესხა, აქეთ არის ხურმა. კარალიოკისგან და ხურმისგან დავამზადეთ ჩირები, რომლებიც საახალწო ძალიან პოპულარული არის ხოლმე და ძალიან უყვართ ასევე ბავშვებს ჩვენს ყველას ოჯახში. და წავიდეთ, გაჩვენებთ დანარჩენ სახლში, მთლიანად ბაღში მოწეულ პროდუქტს. იქ დავთვალიერებთ. ფოტოებს გაჩვენებთ ახლა. როგორ ხდება ხოლმე ყველაფერი, როგორ იწყება ბალი, რომელიც მაისში მწიფდება და არის უგემრიელესი. ვიზუალურადაც როგორი ისეთი ლამაზია. ეს არის ვაშლის ხე, ატამი, ვაშლატამა. როდესაც მოუკრებთ ხილს, რომელიც შემოდის სეზონურად, აქ ხდება ესეთი რაღაც ფუსფუსი. აი სამზარეულო არის ხოლმე საუსე, პროდუქტი, ბევრი ხილი და ერთად ვამზადებთ, ეს კი სამი ქარი ერთად ზრელოში ვწრიალებთ ხოლმე, ეს კი რაღაცა ხდება და რაცა უკვე მე ამ ყველაფერს გავაკეთებთ, მეერად უკვე შეგვიძლია მე დავაგემოვნოთ. ეს არის კარგი პროცესი, ძალიან სასიამოვნო. გარდა იმისა, რომ ვამზადებთ ხილისგან კომპოტებს, ჯემებს და მურაბებს, გვაქვს ასევე ვაზის ფოთლები, რომელიც გამოიყენება ტოლმისთვის. ეს არის ქლიავი, თან თავისი წლები აქვს მითითებული, იმიტომ რომ ვიცოდეთ, როდის არის დამზადებული. ეს არის შინდი, ასევე ნატურალური პროდუქტი. თავარია გააზრებული გქონდეს ის, რომ ბუნებაზე და გარემოზე ერთად უნდა ვიზრუნოთ. მივიღოთ მეტი ჯანსაღი პროდუქტი, შესაბამისად ვიზრუნოთ იმაზე, რომ ეს ჯანსაღი პროდუქტი ჩვენვე მოვიყვანოთ და ერთი ადამიანი შეიძლება ყოველთვის იყოს მაგალითი რაღაცა კარგი დასაწყისის.